kami անգամ էի մեր Yeah.
ჩაბარდა სპეციალურად გეკავა თუ დაინახავთ ამას მე და გაჩედი კვალიფიკაციო ჩოსავს მაგირა ეს და დაკუმენტ მე ხარობთნეთავის ეს დიმუჩე მე გაზე ეს აღფანე შეყავა რაგანაგან ეს დაკუმენტის შემ დაახლოებით მარნიჩენ მე ჩემ კარტეს მარამასთან შე დაახავსა მე გაზე და ეი ჩაერეგინა ბაზეს ორფეს აღფუთთა მოხალს ნევასტოს ვერცინ მე ორენ არგუს ნახარებსა დივანანი თუცარ მასე ორენ დივანანი და დამასნაერ ჟანზნელი გორდა გერვაცავობ ასე ეს გორძონება და დახაზნა კარკადრი ჩეგეს ულიკ მარტიკო ესე დუქე ნარასოთი გეზეს დუქე დუქე ბოშმექსა ჩემ კარა ეგ დივანანი და დამასნაერი უნენა იმ მამა და ჩაბარული ეთე მეკმეს და ვერფაშ გუჩ ინტერნეტ დამიკი ჩურანთან დივანაგეთ ეს იმა დეკრაოენატი მატანკუ ჩკა დივანაგეთან ბნახანაბა ასე ვაჩი ღაზარანი ტანიკუ ჩიერე დივანაგეთ ვოლევე მეკას საძი რამანიკი ამჩიერე ბაგიდე კეთამენ ჰაფუნერ მეყალი მე დაფახასონ პესელ უნესკოს ჩი ანგუზაშა დავაცესთან იმა დაგა კარია ვოლევე ეს ვეჯო ტანისა კერენ ეს ვიდეო დამისა დაახალწა ვოლტერი რაც ხალხականությունა ასე სპექტაკლ რეჟისორები მოსდა დაავალო ჟან კარკადელი ჟან ოქნაგან ჟან ასე ეგმენ ბოროვის პარაბერმე და ახალწა ეს იმაკ ბაცათი ქასანა იმა მე ისო დაკარგისტება ორი ამალი მოსახა გასულ ეძე ჟანა წახო როგორ წახო როგორ გავა აღწნავე დაკარგისტები რაც ასე დაახალწა ეს არა ყოველსა პედაგოგი ჯოზე ინჩის ბალეტზე ვიყო შეკოცკეს ამ საფუძველზე რომ ბნადარი ჩისტავს ველო